არჩევნებისთვის მზადება აქტიურ ფაზაშია. რადიო ძველი ქალაქი დაინტერესდა, თუ რამდენად არის ადაპტირებული საარჩევნო სისტემა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ქუთაისში. და ამასთან დაკავშირებით ქუთაისის ნომერ 59-19 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს ავთანდილ ოსეფაიშვილს გაესაო. საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ამბობს, რომ ყოველი საარჩევნო პერიოდისთვის უმჯობესდება ადაპტირებული უბნების მდგომარეობა. ჩვენ მოგვაქვს მარტივი ადაპტაცია, ან აქტიურია საარჩევნო უბანი შესაბამისი პანდუსი. თუმცაღა ეს არ არის საკმარისი, რა თქმა უნდა. თავისთავად ცხადია, საჩვენ ნაკლები იყო, წელს უფრო მეტია. დარწმუნებული ვარ, მომავალ არჩევნებზე გაცილებით მეტი იქნება. თუმცაღა ფიქრობ, რომ ცოტა ნელი ტემპით მიდის ამ პანდუსებით აქტიურ საარჩევნო უბნებს. განაცხადა ავთანდილ ოსეფაიშვილი. მისივე ინფორმაციით, ჩარშანდელ წელთან შედარებით გაიზარდა ადაპტირებული და პანდუსიანი უბნების რაოდენობა. ჩარშან 16 ადაპტირებული და 17 პანდუსიანი უბანი იყო. წელს კი 31 ადაპტირებული და 24 პანდუსიანი. ჩარშან დელ არჩევნებზე ხელისუფლების ადგილობრივ ხელისუფლებას პირდაპირ ჰქონდა დავალებული, რომ ინციპში აღეჭურა საარჩევნო უბნები პანდუსები და რაღაც გარკვეული რაოდენობა მათ გააკეთეს, მაგრამ არა იმდენი, რამდენიც ვთქვათ საჭირო და რეალურად ჭირდება. განაცხადა ავთანდილ ოსეფაიშვილი. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ უზრუნველყო ეტლით მოსარგებლე ყველა ამომრჩევლისთვის შესაბამისი კაბინის დამზადება. ცესკოს ინფორმაციით, უსინათლო ამომრჩევლებისთვის საარჩევნო უბნები აღჭურვილია ბიულეტენის შესავსები ჩარჩო ფორმით და მცირეთხედველი ადამიანებისთვის გამადიდებელი ლინზები. დამატებით არსებობს გადასატანი ყუთიც ადამიანებისთვის, რომლებსაც გადაადგილება არ შეუძლიათ. ქუთაისის მესამე საჯარო სკოლაში განთავსებული 27 საარჩევნო უბანი ერთ-ერთია იმ 31 ადაპტირებული უბნიდან, სადაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს საკუთარი მოქალაქეობრივი პოზიციის დაფიქსირება შეუძლიათ. ყველაფერი მოწესრიგებულ ჩვენთან და თუ ვთქვათ არ აქვს საშუალება და ვერ მოდის, პირადად მიართმევენ ხუთს და იქ მიიღებს არჩევნებს და თუარა და გვაქვს პანდუსი თვითონ ნიშნულოვანი სიახლე შესთავაზა წელს ცესკომ კენჭისხრის დღემდე ყრუდას ვენა დაქვეითებულ ამომრჩევლებსაც. ისინი ინფორმაციას ცესკოს სატელეფონო საინფორმაციო ცენტრში ვიდეოზარის საშუალებით შესტურ ენაზე მიიღებენ და შეძლებენ გადაამოწმონ საკუთარი მონაცემები ამომრჩეველთა ერთიან სიაში.